კახეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულმა პლატონ კალმახელიძემ და გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერმა გიორგი მაჭავარიანმა მუნიციპალიტეტში მცხოვრებ ხანდაზმულ ქალბატონებს ქალთა საერთაშორისო დღე მიულოცეს და სიმბოლური საჩუქრები გადასცეს. სოციალური პროგრამის ფარგლებში მერიის საჩუქარი მუნიციპალიტეტში მცხოვრებ 95 წელს გადაცილებულ 15 ხანდაზმულს გადაეცა. დღეს ვიმყოფებოდით გურჯაანის მუნიციპალიტეტში, სადაც მოვინახულეთ ხანდაზმული ქალბატონები, სწორად აქედან ჩვენი ქვეყნის ყველა ქალბატონს მივულოცავ დღევანდელ დღეს, ვუსურვებ მათ თავისი შესაძლებლობების მაქსიმალურ რეალიზაციას, ვუსურვებ დაფასებას და რაც ყველაზე მთავარია ბედნიერებას. დღეს 8 მარტი მიულოცეთ ქალბატონებს, რომლებმაც 95 წელს გადააბიჯეს, სოციალური პროგრამის ფარგლებში 15 ოჯახი მოვინახულეთ. ამ ქალბატონებმა ძალიან დიდი ცხოვრების გზა გაიარეს, აღზარდეს შვილები, შვილიშვილები, შვილთაშვილები, ის ღირებულებები გადასცეს მომავალ თაობას, რომლებზეც დღეს ჩვენი საზოგადოება დგას.